სევნიერ ფიქრებში მეორდები. მითხარი ხე რამე? აი მე შენზე ფიქრი მახსენებს და შენ ახლა შორსა ხარ ძალიან შორს. ვიდეო რადიო საქართველოს ხმის ოფისშია გადაღებული, სიკვდილამდე რამდენიმე კვირით ადრე. რადიოში მუშაობდა. საინფორმაციო წამყვანი იყო და სულ ტელევიზიაზე ოცნებობდა სულ. ვიდეოს იკეთებ, შალვა? კი. მაშინ უფრო ნაზი გამომაჩინა. ირაკლის ინდირასგან დარჩა ბევრი მოგონება, ბევრი ფოტო და ერთი სათამაშო. ეს არის ინდის სათამაშო, რომელთან ერთადაც ეძინა. და ეხლა ის თხოვა რომ შეყვარებულმა მისთვის მიმეცა და სანამ აქ არის მანამდე მე მექნება და მერე მივცემ. ამ მობილურის მფლობელი, ქეთი, ინახავს წერილს. ვერეს ხეობაში ჯინსის კაბით დაღუპული 22 წლის გოგოს, ინდირა ზარანდიას წერილს. დახვეწილი და ელეგანტური დიპლომატი იქნები. გამარჯვებას მარტო დღესასწაულებზე იტყვი. მე კიდე ისევ ეგეთი არანორმალური დავრჩები, მარანდიული კეტებით და ჯინსებით.